9 მაისს დილით ვიდეო ჰოსტინგი რუთუბი გაითიშა, ის ამჟამადაც არის გათიშული. თითქმის 2 დღის განმავლობაში უკვე ცდილობენ რუთუბის ადმინისტრაცია, რომ აამუშავონ ის პლატფორმა და მათივე ცნობით განხორციელდა კიბერ თავდასხმა. ისინი ცდილობენ, რომ დაიცვან რუთუბის გამომწერების მომხარებლების მონაცემები, თუმცა ამ განცხადებიდან რამდენიმე საათში სოციალურ ქსელ ტვიტერზე გამოქვეყნდა მონაცემთა ბაზა რუთუბის მომხარებლებისა. ერთ-ერთი იყო რუსი პროპაგანდისტი ვლადიმერ სალოვიოვი, რომელსაც აღმოაჩნდა ელექტრონული ფოსტა Gmail-ზე, Google-ის Gmail-ზე და არა რომელიმე რუსულ ელექტრონულ ფოსტაზე. უკვე 2 დღეა რუთუბი არის გათიშული. ამასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა უკრაინის კომუნიკაციების მინისტრმა. მისი ცნობით ეს არ არის კიბერ თავდასხმა, ეს არის რუსეთის IT ინფრასტრუქტურის სპეცოპერაცია. ამ განცხადებას გამოეხმაურა რუთუბის ადმინისტრაცია და მათი ცნობით კიბერ თავდასხმა არ დააზიანა, პირიქით გაერთიანა რუსეთი ერთი მიზნისთვის. გამოცემა ვილეჯი ანონიმურ წყაროზე დაყრდნობით, რომელიც დაყრდნობით აცხადებს, რომ რუთუბის აღდგენა არის უკვე შეუძლებელი, თუმცა ამასთან დაკავშირებით რუთუბში აცხადებენ, რომ მათ სჭირდებათ დრო და იმედი აქვთ, რომ მალე ამუშავდება პლატფორმა. თუმცა ამასთან დაკავშირებით განცხადებ კომენტარი გააკეთა ასევე საერთაშორისო ჰაკერულმა დაჯგუფება ანონიმუსმა, მათ პასუხისგებლობა აიღეს კიბერ თავდასხმაზე. მათივე ცნობით განადგურებული არის მონაცემთა ბაზის 75% და 90% რეზერვებისა, რაც ნიშნავს იმას, რომ ალბათ რუთუბი ვეღარასდროს ვეღარ იმუშავებს. რაც შეეხება სხვა ცნობებს კიბერსივრცის შესახებ, დიდი ბრიტანეთის კომუნიკაციების ცენტრის ხელმძღვანელმა განაცხადა, რომ რუსი ჰაკერებისგან თავდასხმები და კიბერსაშიშროება შესაძლოა რომ იყო გადაჭარბებული, რადგან უკრაინის სამხედრო და სამოქალაქო ინფრასტრუქტურა ძალიან წარმატებით უმკლავდება ამას, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ყურადღება უნდა მოადუნოს უკრაინამ, რადგან არსებობს ყოველდღიური კიბერსაშიშროება რუსეთის მხრიდან. ეს კომენტარი გაკეთდა დიდი ბრიტანეთის, კანადისა და ესტონეთის, ასევე ევროკავშირის ერთობლივი განცხადების შემდგომ. მათი ცნობით სამხედრო ინტერვენციიდან 1 საათით ადრე რუსეთმა განახორციელა კიბერ თავდასხმა თანამგზავრზე, რის გამოც ათასობით უკრაინელს ინტერნეტზე წვდომა შეუწყდა. და ასევე კომენტარი გააკეთა ბიზნესმენმა ილონ მასკმა, რომელმაც უკრაინელებს გადასცა Starlink-ის თანამგზავრები. ამ თანამგზავრის საშუალებით უკრაინელებს აქვთ წვდომა უფასო ინტერნეტზე. ილონ მასკის ცნობით რუსი ჰაკერები ცდილობენ ასევე ამ თანამგზავრებზე კიბერ თავდასხმას, თუმცა ჯერჯერობით წარუმატებლად.